Transportisa da gzebis mushakta propkavshirebis shepeseba tubis autotransport prokuraturashi uchivis organizatsiashi atskhadebe rom autotransportshi dasakmebul mdgholebs administratsia propkavshirebis tatovebas aizulebs rats shomis akhali kodeksis uxeshi dargveva propkavshirebis tsarmomadgenlebi atskhadeben rom autotransportis khemtkhones tanamshomlobis surbili araqs shegva prokuraturashi sachivari rata sheisalo prokuraturam is diskriminatsia is zetsola da zetsolasas ganitsia mdgholebi da ik prokavshi Procăușirii liderii, am să zarmuși. Ei spun unii ba, ce gine bulat? Cu a gimis pacte bii, rogul zetul as a horcilep, am da sacmul adamii ani bzeda. Ei sai procă procăduș procătiva. Sacatul as procăduș ani bzeda. Am jucat mare, a gănișul pacte am da căușire bii. Cerilu bii, mi martă obsa jaris tauro bii, am jucat mare, spaton xabazes, rata bzgabsi martla, bzgabsu sacțielia. Там соплиоствис გასაგებენაზე ძალიან სერიოზული დარღვევა სამწუხაროა რომ აი ამ დონის чиновниками ვისთანაც ჩვენ ახლა გვაქვს საქმე ამას ვერაცნობიერებენ ავტოტრანსპორტის ხელმძღვანელების მიერ განხორციელებულ ზეწოლას მძღოლები ცადასტურებენ მათი თქმით კომპანიაში დასაქმებულთა უმეტესობა სამსახურის დაკარგვის შიშით აღნიშნულ საკითხზე ხმამაღლა ვერ საუბრობს სიტუაცია დისკრიმინაციაზე რომ ლაბარაკობენ ეს ფაქტია იმიტომ რომ უბრალო ვერ პადარა მაგალითს გეტყვით როცა ჩვენი თავის მდომარე მზარი მიდის და ურეკავენ მოდი განცხადებები წაიღო ხდება 20 განცხადება პროგრამშირიდან გასვლის შესახებ მაგრამ არც ერთი მძღოლი თვითონ ამ განცხადებას მისთან არ მეუტანია ხო გამიგეთ იმიტომ რომ ისინი აწერიებენ ამ განცხადებებს და მძღოლებს რომ ან ერიდებათ ან არ უნდათ გასვლა ხო გამი პირდაპირ ვერ მოდიან ბათუმის ავტოტრანსპორტის ხელმძღვანელი გია ლორია ბრალდებას უარყოფს იგი იმიზეზებზე საუბრობს რამაც პროგრამშირების ხელმძღვანელთა გაღიზიანება გამოიწვია ჩვენი მხრიდან არათერ მოწადება არასოუზარ ნებისმიერ პირშვენთან აქვს უფლება და სულ აი ყოზა რომელი გავსულა ასე რომ არავითარ ზეწოლა არ არსებობს მე არ ვიცი რაში რა პრობლემა წარმოიშვა და რაშია პრობლემა უბრალოდ მოხდა რამდენიმე თვალი ზღოლის განთავისუფლება რაც ადმინისტრაცია მარ დათმოდა ეს იყო მართალი იმიტომ რომ წარმოუდგენელია და არ შეიძლება მუნიციპალ ტრანსპორტ თვალი ზღოლები მართავდნენ ეს ამაზე დამოკიდებულია ჩვენი მოსახლეობის უსაფრთხოება ამის ამან გამოიწვია რაღაც გაღიზიანება და რაღაც რაღაცა მიმართულებები მიცეს სხვანაირად. Ну, კიდევ ერთხელ ვამბობ, ჩვენი წარმოების არასდროს არავისთან გარიგებაზე არ წასულა და არ წავა. ტრანსპორტისა და გზების მუშაკთა პროფკავშირების წარმომადგენლების საკითხის მოუგვარებლობის შემთხვევაში მთელი ქვეყნის მასშტაბით სატრანსპორტო გაფიცვას აპირებენ.